იყენებენ თუ არა პოლიტიკური პარტიების სტუდენტებს საკუთარი ინტერესებისთვის. Სტუდენტთა ლიგის ხელმძღვანელი მსგავსი ფაქტების არსებობაზე საუბრობს. განსხვავებული პოზიცია აქვთ პარტიების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებს. Მათ მიაჩნიათ, რომ სტუდენტები უკვე სრულწლოვნები არიან და გადაწყვეტილების მიღება დამოუკიდებლადაც შეუძლიათ. Როგორია რეალური სურათი, ინტელექტუალური შესაძლებლობების რეალიზება თუ ადამიანური რესურსის საჭიროება? Სტუდენტები პოლიტიკაში, ნატო მიმინოშულის სიუჟეტში. Student Saligis, ახალი ხელმძღვანელი ნინი ლატკო სტუდენტების პოლიტიკისგან დაცვას შეეცდება. Მისი თქმით, სხვადასხვა პოლიტიკური პარტია სტუდენტთა რესურსს საკუთარი პარტიული ინტერესებისთვის იყენებს და ხშირად ახალგაზრდების შეცდომაში შეყავს. ლატკომ ერთ-ერთ ასეთ პარტიად გიორგი ვაშაძის ახალი საქართველო დაასახელა, რომელმაც პარტიულ შეკრებაზე დასესწრებად რეგიონებიდან სკოლის მოსწავლეები ჩამოიყვანა. Politicuri grupebit ძილობენ მოატყუონ და შეცდომაში შეიყვანონ ახალგაზრდები და ეს შემიძლია ვთქვათ ერთ-ერთი ფაქტი რომელიც ამ ბოლო დროს მოხდა როდესაც რამოდენიმე დღის წინ თუ არ ვთქვი შეიქმნა ახალი პოლიტიკური პარტია რომელიც ჩამოაყალიბა გიორგი ვაშაძემ და აქ გამოვიდნენ მოტყუებულები სტუდენტები ვინაიდან მათ ჰქონდათ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით რომ ვითომ ისინი მიდიოდნენ რაღაც ექსკურსიაზე მაგრამ სინამდვილეში აღმოჩნდა რომ ისინი მოიყვანეს აქციაზე ახალდაარსებული ახალი საქართველოს წევრები კრიტიკას არიღებენ. Ისინი ირწმუნებიან, რომ პარტიულ შეხვედრაზე მართლაც ბევრი ახალგაზრდა იყო, თუმცა ყველა მათგან მაიცოდა თუ სად მიდიოდა. Პარტიაში ახალგაზრდული ორგანიზაცია უკვე დააფუძნეს და ამბობენ, რომ ახალგაზრდების იდეებს ყურადღებით ისმენენ, ხოლო საუკეთესოებს ითვალისწინებენ კიდეც. Ჩვენი კარი ყველასთვის არის ღია, ჩვენი მთავარი ამოცანაა, რაც შეიძლება არის, რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა იყოს ჩვენთან ერთად, რაც შეიძლება მეტი ინოვაცია, მეტი ახალი პროექტი, მეტი ახალი ჯანსაღი ძალა, რომლებიც უნდა მოვიდეს შემდგომ, რა თქმა უნდა, პოლიტიკაში. პოლიტიკაში ჩართული სტუდენტები ფიქრობენ, რომ პარტიული საქმიანობის უშუალოდ გაცნობით გამოცდილებას იღებენ. გამოცდილებას, რომელიც მომავალ კარიერაში აუცილებლად გამოადგებათ, მით უმეტეს თუ კარიერას პოლიტიკას დაუკავშირებენ. Ნამდვილად ძალიან ნაყოფიერია მათი მუშაობა პარტიაში ხშირ შემთხვევაში, ისინი ძალიან დიდ გამოცდილებას იღებენ, დადიან კონფერენციებზე, ასე ვთქვათ, ნათლდებიან და აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ ახალგაზრდების ჩართულობა პოლიტიკურ სივრცეში ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია მათი მომავალი განვითარებისთვის. თანამედროვე პიონერებს უწოდებს პოლიტოლოგი რამაზ საყვარელიძე იმ სტუდენტებს, რომლებიც სხვადასხვა პარტიის წევრები არიან. მისი აზრით, ლიდერები ამ ახალგაზრდების პოტენციალს არაეფექტურად იყენებენ, რადგან ძირითადად გონებრივის ნაცვლად მათი ფიზიკური შესაძლებლობები სჭირდებათ. ეს კი პარტიაში დასახმებული სტუდენტების განვითარებას ხელს არანაირად არ უწყობს. სამწუხაროდ, პარტიები იყენებენ სტუდენტებს როგორც ხელებს. Და ეს ყველაზე დაბალ ხარისხიანი გამოყენება. Ანუ სტუდენტში, ახალგაზრდაში გაცილებით დიდი პოტენციალია და სწორედ ინტელექტუალური პოტენციალი. Რაც მე მგონი გამოადგებოდა პარტიებს. სტუდენტების სრულწლოვნები არიან და მათ აქვთ არჩევანის უფლება. პარტიაში გაწევრიანება დანაშაული არაა. მთავარია პარტიების ლიდერებმა კეთილგონიერება გამოიჩინონ და ახალგაზრდული პოტენციალი მხოლოდ ბანერების გაკვრაში არ გამოიყენონ.